ახალგაზრდების მედეგობის გაძლიერება, დეზინფორმაციასთან ბრძოლა და ევროპული მისწრაფებების ხელშეწყობა კონფლიქტით დაზარალებულ და ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ თემებში. ეს არის პროექტი, რომლის ფარგლებში გორში სამოქალაქო განვითარების ახალგაზრდული ცენტრის მიერ მედია წიგნიერების შესახებ ტრენინგი ჩატარდა. შეხვედრას ანანო სიყმაშვილი უძღვებოდა, რომელმაც მონაწილეებს გააცნო ციფრულ სამყაროში ინფორმაციის გადამოწმებისა და საკუთარი თავის დაცვის პრაქტიკული გზები. ეს ტრენინგი გაიმართა დეზინფორმაციის, პროპაგანდის და კიბერუსაფრთხოების საკითხების შესახებ. განხილული იქნა გავრცელებული დეზინფორმაციული ნარატივები, ამ დეზინფორმაციულ ნარატივებთან ბრძოლის მეთოდები და ყველა ინსტრუმენტი თვითითეული მოქალაქე როგორ უნდა ებრძოლოს პროპაგანდას. შეხვედრას ადგილობრივი მედიის წარმომადგენლები, ახალგაზრდები და სამოქალაქო აქტივისტები დაესწრნენ, რომლებმაც თეორიულ ცოდნასთან ერთად პრაქტიკული მაგალითებიც განიხილეს. დღეს დავესწარი მედია წიგნიერების ტრენინგს, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია იყო და საინტერესო იყო. მედია წიგნიერება სწორედ ის მიმართულება, რაც ყველა ახალგაზრდამ და ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს, ეს არის ცნობიერების ამაღლება იმ მიმართულებით, რაც დღეს ყველაზე ხშირად გვიწევს და გვესმის. ეს არის პროპაგანდა, ცრუ ინფორმაციის გავრცელება, განსაკუთრებით კი ეს ყველაფერი სოციალურ ქსელს ეხება და დღესდღეობით ყველაზე აქტუალურია ეს პრობლემა. აუცილებელია და ძალიან საჭიროა, რომ ახალგაზრდებით ჩვენი ასაკის ადამიანებიც, აქტივისტებიც გადამზადდნენ სხვადასხვა მიმართულებით, განსაკუთრებით პროპაგანდა დეზინფორმაციასთან ბრძოლის მიმართულებით, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან ისინი, ვისაც ყველაზე მეტად ცდილობენ, რომ აამუშაონ დეზინფორმაციის კამპანიები და გააშაონ ეს ადამიანები, ამიტომ ჩვენი მხრივ გვაქვს იმის რესურსი იმ ადამიანებს, რომლებსაც ვხვდებით, სხვადასხვა შეხვედრებზე, სხვადასხვა ტრენინგებზე, სხვადასხვა ბანაკებში მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია ასეთ ტრენინგებზე და შეხვედრებზე მიღებული ცოდნა. ინფორმაცია რაც არის ორგანიზატორების ინფორმაციით პროექტის მიზანია ახალგაზრდებში კრიტიკული აზროვნების განვითარება და დემოკრატიული ღირებულებების მხარდაჭერა. ინიციატივა ლიეტუვის განვითარების თანამშრომლობისა და ჰუმანიტარული დახმარების ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება და მოიცავს ვორქშოპებს შიდა ქართლსა და ქვემო ქართლში. ვცდილობთ, რომ ამ მიმართულებით ადამიანებს კიდევ უფრო ცნობიერება აუმაღლოთ და ინფორმაციული დონე, რა თქმა უნდა, უფრო კონდეთ მაღალი, რომ ასე ვთქვათ, მარტივად შეძლონ ამ გამკლავება ამ დეზინფორმაციულ ნაკადების წინააღმდეგ. პროექტის მონაწილე ახალგაზრდებმა საერთაშორისო გამოცდილებაც მიიღეს. მედია წიგნიერებასა და ადვოკატირებაში ტრენინგების გავლის შემდეგ ისინი თავად განაგრძობენ მიღებული ცოდნის გაზიარებას როგორც ტრენერები. პროექტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო ასევე საგანმანათლებლო ვიზიტი ვილნიუსში, სადაც ახალგაზრდებმა გაიღრმავეს ცოდნა მედეგობისა და დემოკრატიის თემებზე. ქვეყანაში დაბრუნების შემდეგ კი მონაწილეობას იღებენ სხვადასხვა გადაცემაში და მაყურებელს დეზინფორმაციასთან ბრძოლის შესაძლებლობებს უზიარებენ.